მეგობრებო, ყველას დაგიბრუნდეთ გიორგი ვამალაიძე, რა დროს მისალმება, ვაიმე, დამიშვას. ვახ, მეგობრებო, გამიკეცეს მოკლედ ხელოსანება, ესეთი სამალავდი ეგრევე მცველებმა დამიშვეს. რაო, გამოდი გიო ვამალაიძეო, მაინც აზრი არა აქო. რას არა აქ ბიჭო აზრი? მე და სიჯი ძმაო სულ მოგიგებთ თქვენ. აი შენ. რაო? შენი სიჯი იმალებაო, სიჯის ეშინიაო? რა თქვი ბიჭო სიჯიზე? რა თქვი სიჯიზე? რაც თქვი იმალებაო. სიჯიზე რა თქვი ბიჭო? რა თქვი სიჯიზე? მოდი, რა თქვი მეთქი ბიჭო სიჯიზე? მოუკალი მეგობრებო სიჯიზე ვინც რაღაცა თქვა. აა ჩამოვარდიე ყველა მე დამიშვა. გავიქეცით. სიჯიზე რა თქვა იმ არასწორმა პროსტა? სიჯი იმალებაო ხო? ეხა მკვდარი ხარ ბიჭო და ვერაფერსაც ვეღარ იტყვი. მოდით ბიჭო. თქვენ გინდათ ხო ჩემი დაჭერა? არ გამოგივიდათ. უბრალოდ ეს დავალება არასწორია. გიო ამალაიძე და სიჯი სულ მოიგებს ბლეკ მამბას. ბლეკ მამბას სულ მოიგებს. მოდი შენც. კარგად მეყოლე. ოპა, ისარებიც გვაქვს. ამათ უყურე. მეგობრებო, ძალიან მაგარი რაღაცა ავაშენებინე პროსტა ხელოსნებს. პროსტა აი ესეთი შესასვლელია ცოტა ცუდი და ეხლა უნდა დაგათვალიერებინოთ რა ავაშენე. ესე უნდა იყოს, მეგობრებო, ცოტა ხანი უნდა დავიმალო. ნახეთ, რო გადიხართ, აი ესეთი, აქ ვერავინ ვერ გესვრის. აქაც ესეა. აქ რო ახოლთ კიბეებზე, აქედან შეგიძლია ისროლო, დააყარო და ეს ყველაფერი არ არის. ეხლა მეორე სართულსაც განახებთ. მეორე სართულზე ახვალთ. აქ შეხვალთ, აი აქ. აი ესეთი რაღაც აქ ხვდებათ. აქ ახვალთ და ნახეთ. შორიდან. ვილიჯერს დავეხმაროთ ეხა. ესეც ასე. მადლობა გიო ვამალაიძეო. არაფერს. პროსტა რა ეგონათ, რომ ბიჭო მე წავაგებდი ომს, მე ყოველთვის მოვიგი ბლეკ მამბაო. ისინი კი არავინ არაა. წავიდეთ ეხა უფროსთან. წავიდეთ უფროსთან. პროსტა მანამდე შევჭამ. არა, არ მშიარა. აუ დაცვებიც დამახვედრებს იქ და არ გვინდა რა სეკუნდერი რა, ანუ გვცემენ რა და თან ის არის რა ქვია, რო ვიღაცები ვცემ ცოტა დაჭრილიც ვარ და არ გვინდა, მოდი არ წავალ, მაგრამ დაცვა გამეჩითა ვაიმე გავიგი, მაგრამ შვილს მოუკლა უეჭველი. აი წავიდე, ავიდეთ ეხა შვილთან მეგობრებო დაგიბრუნდები. ამოვედით და ჩავაგდოთ ეხა მოკლედ. მოუკლათ, იმიტომ რომ ძალიან გამაბრაზა უფროსმა. აბ ჩავა უკვე ჩავარდა? არა, გამოქცეულია. ის გატეხა, მაგრამ გაჩერდა მერე. მოიცა, შევხედოთ აბა, სისხლი თუ აქვს წახებს, ანუ მოკვდა. არა აქვს სისხლი. ანუ გაიქცა. კი, გაქცეულია. მე გადავები, კაი რა, ამის გაქცევა გვინდოდა ეხა. აუ. აქ ხო არ იმალება სად. გამოდი თორე რო გიპოვი ეგრევე მოგკლავ. ხმა არაფერი კვალი არა. ვიცოდი რომ რაღაც მიჩალიჩებდა უფროსი რა. გააპარა უეჭველი და კიდევ კაი ტახები მაინც არ მომიკლა. აუ მეგობრებო რა ვქნათ ეხა გაგვექცა მთავარი ვინც იყო. აუ სიჯი დაგვჭირდება მეგობრებო ალბათ. არ შეიძლება წავიდე სიჯის ქალაქში. აუ ეს რა დაგვემართა ხალხო, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. ვაიმე, ვაიმე. მოკლედ, აი რა გავაკეთო არ ვიცი, ამიტომ იდეებიც მომეცით. წამოეხ მაღაზიაში ცოტა ხანი. რამეს ვეყიდი რა, ცოტა ხანი შევჭამ კიდეც რამეს. მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში რა გავაკეთოთ, საწავიდეთ, არა არსად არ წავალ, მაგრამ რა უნდა გავაკეთოთ ეგ მითხარით. აუ, უფროსი შვილი გაიპარა და ყველაფერს ის გვეტყოდა. უი, ისი, ერთი რამე მინდა გავაკეთო. უფროსე რომ მოვიტაცო და რამე დავემუქრო. რამითი რომ კაი, როგორ მოვიტაცო, მთელი დაცვა მაგას აყავს და. აუ, რამენაირად უფროსი უნდა გავიტაცო რა. ა დაცვა რო გავიტაცო. ვაფშე ის ტყის ხალხი დაიქირავა უფროსმა თუ რა არის, რო დამიშვეს ტყის ხალხისავით. მე მგონი ტყის ხალხი იყო კი. კაი. მოკლედ ეხა არაფრის ყიდვის დრო არაა, მაგრამ უნდა ვიყიდო რა. რა ვიყიდოთ? მოდი წყალს ვიყიდე და მწყურია. ვაფშე მოვიპარავ ამ წყალსაც რა. აღარ მაინტერესებს უკვე რა, მაგრამ Black Mamba არასოდეს იპარავს. Black Mamba მარტო ფულს იპარავს. ფული არ მაქვს. რაო? დაკეტილია და რანაირად შეხვდი. რავი ღია იყო. კაი დალია რა, უშავს მე გადავიხდე. არა, არა, არ გადაიხადა. აუ, ძალიან გამიწყდა რომ გაიქცა რა და ეხა კაი შეიძლება არ მომეკლა, მაგრამ დავკითხავდი მეგობრებო და შეიძლება ისეთი რამე ეთქვა, რომ მომიგო უფროსთან ომი რა. ჩათვალეთ ომია, იმიტომ რომ ყველა ისე უფროსი მე მეჩხუბება რა. არა, სიჯი დაგჭირდება ამ საქმეებში მეგობრებო. Black Mamba არასოდეს განადგურდება. წავიდეთ ეხა რამე ბაიტს ვეყიდი ცოტას. რამე არა ბაიტსაც ვეღარ ვიყიდი, იმიტომ რომ რამე სამალავები მინდა გავაკეთო, რომ აუ, მეგობრებო, ერთ ბაიტზე წავალ და მაგას გავიგებ რამდენად მომყიდიან და თუ მომყიდია განახებთ რა ბაიტზე მაქვს საუბარი. ვაგრძელებთ მეგობრებო და ბაიტი კი არა. ბომბები ვიპოვე რა, კაროჩე რა და გადავწყვიტე რომ ნახევარი აი ეს ადგილი ავაფეთქო. აი პატარა ჩაღმაობა გავუკეთე. უფროს უნდა ჩაუგდო ეხა ბომბები წავიდა. მეგობრებო. აბა უფროს კარგად მეყოლე, მოიცა? ხო აქ არის. აქ არის. უიმე აქ დაიდო, აქ დაიდო. ოპა, რაო? სიგნალიზაცია ატყდა, რაო, პატარა. ეს უნდოდა ხო? წავიდა თავი. აი ეს ნაწილები უნდა ავაფეთქო, ნახევარი ნაწილი უნდა ავაფეთქო, წავიდა. ოი მესა წავიდე ხა აი აქ. და წავიდა აბა რა. რა ეგონა ბიჭო რომ აი ესე მივატოვებდი და არაფერს მიუხედავდი. ვაიმე დაცვები. მოიქეცით. გავტეხოთ ესე ფანჯარა, ესე ფანჯარებშიც. კაი, უფროს არ მოკლო, მაგრამ მაგის რაღაცებს ავაფეთქებ. ოპა, ოპა, ფული დაიყარა, მეგობრებო, ფული დაიყარა. სად? რას ვაკეთებთ? წავიდა! ავიღეთ ფული, გავიქეცით. რაო? ვაიმე, გოლემებო დააყარეთო. და დამაყაროთ, ბიჭო, წავიდა. წავიდა, აბა ხელები მაღლა არავინ გაიძრეს, თორე ყველა აფეთქდება. ციხეც ავაფეთქოთ აქ. აქ ციხე აქვთ გაკეთებული, ესეც ავაფეთქოთ, აბა კარგად მეყოლეთ. გაიწიე, ოპა! სამუდამოდ ცუდი ხალხი, აბა მივაკითხოთ რა შობა. აი ესე გინდა ხო, ბოროტება. სად არის? ამის ოთახიც უნდა ავაფეთქო. გამაშემეშვი. ოპა. თავის ცოლი წევს, ეხ. თავის ცოლი მოკვდა, მაგრამ არა უშავს. და რა მოხდება? ამაზე ახლა მოვდე და ვიდეო შევიტო დალაიქე ვიდეო. აი რა მოხდება? დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ და რა მოხდება ამას ნახოთ მომდენო ვიდეოში.